სახელმწიფოს არ აქვს წყობრი და ერთიანი ხედვა, როგორი მოქალაქე უნდა აღზარდოს განათლების სისტემამ, ერთი მხრივ განუვითაროს სამოქალაქო ცნობიერება, მეორე მხრივ შეუნარჩუნოს კულტურული თავისებურებები. ეს ძალიან კაფიოთ ჩანს, როცა ჩვენ საუბრობთ იდენტობის ცნებაზე. პოლიტიკის განხორციელებაში ჩართული ხარეები იდენტობას აიგივებენ ინტეგრაციის ცნებასთან და ეს მათთვის ერთმნიშვნელოვნად ქართული ენის სწავლასთან არის დაკავშირებული. მაშინ, როდესაც კვლევარები და თავად თემის წევრები მათთვის ინტეგრაცია მეტად არის ასოცირებული კულტურული თავისებურებების კარგვასთან და დომინანტ ჯგუფთან მორგებასთან. მათთვის უფრო მისაღები ენობრივად თანაარსებობის და ინკლუზიის ცნებებია. არაქართულენოვან სკოლებში, სახელმძღვანელოებში არ არის გათვალისწინებული ადგილობრივი კონტექსტები და ტექსტებში წარმოდგენილი რეალობა მოსწავლეებისთვის არის უცხო, რაც ძალიან ართულებს ცოდნის დაშენების პროცესს. ეთნიკური უმცირესობები ხშირ შემთხვევაში ან დამაკნინებელ კონტექსტში, ან საერთოდ უარყოფით კონტექსტში არიან მოხსენიებული. არაქართულენოვანი სკოლებისთვის დღემდე შემოდის მეზობელი ქვეყნებიდან მშობლიური ენის სახელმძღვანელოები და ეს კიდევ უფრო ართულებს მოსწავლეებისთვის საქართველოს სახელმწიფოსთან თვითიდენტიფიკაციის პროცესს. ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობის პრობლემა და ის გარემო, რომელსაც ეს სისტემები ქმნის, ეთნიკური უმცირესობებს უშლის ქვეყნის სრულფასოვან წევრებად იგრძნონ თავი. წლების მანძილზე ხედავთ ჩვენ, რომ განხორციელებული ცვლილებები ან რეფორმები არ არის თანმიმდევრული. ქართულის როგორც მეორე ენის მასწავლებლების ნაწილმა სკოლაში ქართული ენა საკომუნიკაციო დონეზეც არ იცის. არაქართულენოვან სკოლებში მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამა კვლევის შედეგად ფასდება როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იმ სკოლებში, სადაც პროგრამის მასწავლებლები სწავლიან, შედეგი უფრო თვალსაჩინოა. ცალკეული წარმატებული პროგრამები, რაც არის სისტემურ დონეზე, ცვლილებას ვერ ახდენს. სახელმწიფოში 2005 წლიდან ეროვნული სასწავლო გეგმები იქმნება და იმის შესაბამისი სახელმძღვანელოები იქმნება. არაქართულენოვან სკოლებში, აი დროულად მიწოდებული ეროვნული სასწავლო გეგმასთან თანხვედრაში მიწოდებული სახელმძღვანელოები არ ყოფილა არასდროს და აი ახლა სწავლებაში წიგნების ნაწილი დაბალი ხარისხისა, ამხრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ეროვნულ სასწავლო გეგმას არ შეესაბამება. სწავლობთა ასაკის თვალსაზრისით ძალიან მაღალია ეს ასაკი, განსაკუთრებით არაქართულენოვან სკოლებში და მათ პროფესიულ განვითარებაში ჩართვის ინტერესი აქვთ დაბალი. სკოლის გაცდენა და სწავლის მიტოვება არაქართულენოვან სკოლებში სისტემისთვის დღემდე გამოწვევად რჩება. მიზეზად, რაზეც შეიძლება ვისაუბრო, ძირითადად სახელდება შრომა, დასაქმება და მათ შორის ადრეული ქორწინება. მოსწავლეებს ეკონომიკური ფაქტორების გათვალისწინებით, რაც თქვა ჩვენს გარემოში ხდება, უწევთ ოჯახში ან ოჯახთან ერთად შრომა და დასაქმება, შეიძლება ეს იყოს ქვეყნის შიგნით ან ქვეყნის გარეთაც. სწორედ იმის გამო, რომ განათლება მკვეთრად ხელმიუწვდომელი და უთანასწორო არა დომინანტური ეთნიკური ჯგუფებისთვის, საბოლოოდ ეს ჩავარდნა არსებითად აზიანებს მათი სოციალური განვითარების შესაძლებლობებს, მათი დასაქმების შესაძლებლობებს, მათი კეთილდღეობის შესაძლებლობებს, რის გამოც ჩვენ ხედავთ, რომ არა დომინანტური ეთნიკური ჯგუფები გაცილებით უფრო ღარიბები არიან, ისინი ძალიან მძიმე და პერიფერიულ ეკონომიკურ საქმიანობებში არიან ჩართულები. განათლებას აქვს სერიოზული რესურსი და ბუნებრივია, რომ თემებს, რომლებსაც ისტორიულად არ მიუწვდებოდათ ხელი განათლებაზე, საინფორმაციო საშუალებებზე, კულტურულ რესურსებზე, ეს თავად თემის პოლიტიკურ ემანსიპაციას ხელს უშლის. როცა საუბრობთ იმაზე, თუ რატომ არ გაჩნდა ამდენი ხანი პოლიტიკური ნება და ინტერესი სხვადასხვა ხელისუფლებებში, რომ ეს გამოწვევები დაძლეულიყო, უგულებელყოფა ისტორიული, ეს არის ამ რეგიონების მუდმივი განხილვა გეოპოლიტიკური თვალით და მეზობელ სახელმწიფოებზე ხშირად მინდობა,
მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სისტემას გარკვეულწილად აწყობს პასიური სუბიექტები, მოთვინიერებული სუბიექტები, რომლებიც იმ მოცემულობას, იმ საზრონო ჩარჩოებს, რომელსაც გაბატონებული ელიტები იყენებენ, ადვილად მოირგებენ. თუმცა ამ პოლიტიკური ინტერესის მიუხედავად, ჩვენ ბოლო წლებია ვხედავთ ძალიან მნიშვნელოვან და უნიკალურ სოციალურ და ისტორიულ პროცესებს თემის შიგნით, ახალგაზრდა აქტივისტების გაჩენას. ისინი ბრუნდებიან საკუთარი თემებში და იწყებენ ძალიან მნიშვნელოვან და ისტორიულ ბრძოლას სამართლიანობისთვის, სოციალური ცვლილებებისთვის, სოლიდარობისთვის და სწორედ ეს რესურსი განკუთვნილად აჩენს იმედებს, რომ ამ თემებში ძალიან ბევრი რამე უახლეს პერიოდში შეიცვლება.